ქართული გემოვნებიანი სიმღერით და სხვადასხვა ჟანრით მაყურებლის წინაშე ბენდის თანხლებით კვარტეტი რანინა და ნეკა სებისგვერაძე წარსდგა. შესრულდა ჯანსუღ კახიძის შემოქმედებიდან მუსიკალური ნომრები, ცნობილი კინოფილმებიდან დავიწყარი სიმღერები, რომლებსაც ნეკა სებისკვერაძე რანინა მისეული მანერით და სტილით ასრულებდა. გემოვნებიან და მუსიკალურ საღამოს მსმენელიც ადეკვატური ჰყავდა, რაც კონცერტის ბოლოს უწყვეტი აპლოდისმენტებით გამოიხატა. ღონისძიება საქართველოს კულტურის სამინისტროს, ოზურგეთის მერიის და კულტურის ცენტრის მხარდაჭერით გაიმართა. საქართველოს კულტურის სამინისტროს აქვს არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ ხელოვანებს ხელი შეუწყოს და აი ამ პროექტს მხარი დაუჭირა, რასაც ქვია ჯანო კახიძის, რასაც ქვია ჯანსუღ კახიძის 90 წლის იუბილე და მისდამი მიძღვნილი კონცერტები რეგიონებში. ასევე თითოეულ მუნიციპალიტეტი არის მხარდამჭერი კონცერტისა და მე მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ მინისტრს თინათინ რუხაძეს, ასევე თათა სვანიძეს, კულტურის დეპარტამენტის უფროსს და ბატონ ავთანდილ თალაკვაძეს, თქვენს მერს, ასევე ქალბატონ ნატალიას, ბატონ კობას, ბატონ გიორგის, ყველას მხარდაჭერისა და ჩართულობისათვის. დიდი საზეიმო განწყობა იყო დღეს, მაყურებელი არაჩვეულებრივი, საოცარი ემოციები, საოცარი ოვაციები და მადლობა ყველას. ნამდვილად დიდი სიხარული იყო მსმენელთან შეხვედრა, რადგან არაერთხელ აგვინიშნავს ჩვენ მომღერლებს, რომ ყოველთვის ოზურგეთში რაღაც საოცარი სიყვარულით, მუსიკალურობით გვხვდებიან ხოლმე და ეს დღესაც ნამდვილად დადასტურდა, გაჟღერდა ბრწყინვალე ჯანსუღ კახიძის მუსიკა, ის სიმღერები, რომელიც ყველა თაობის მსმენელს უყვარს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მუნიციპალიტეტს მასპინძლობისთვის, კულტურის სამინისტროს მხარდაჭერისთვის და გვიხარია, რომ რამდენიმე რეგიონში წარვადგენთ ამ პროექტს და ოზურგეთმაც ასეთი დიდი სიყვარულით რომ მიგვიღო, ეს არის კიდევ ერთხელ დიდი წარმატება ჯანსუღ კახიძის მუსიკის და რა თქმა უნდა ჩვენი ყველასი, ვინც სცენაზე ვიმუშავეთ დღეს. მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს კულტურის სამინისტრო. დღეს არაჩვეულებრივი საღამო ვიხილეთ კვარტეტ რანინას და ნეკას შესრულებით. ამ პროექტის მხარდაჭერი არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერია და არ ვიცი, აი აღფრთოვანებული ვართ ასეთი ლამაზი საღამო რო გვაჩუქა კულტურის სამინისტრომ და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიამ. არაჩვეულებრივი შესრულება იყო, არაჩვეულებრივი დარბაზი იყო, არაჩვეულებრივი ოვაციები, აპლოდისმენტები. მადლობა კვარტეტ რანინას და მადლობა ნეკას.